ჩვენი შოუ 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 საღამო მშვიდობის ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებათ ჩვენი შოუ და მისი წამყვანი გია ბაღაშვილი. დღეს ჩვენს გადაცემაში კიდევ ერთი ახალი და საინტერესო რუბრიკა გელოდებათ. ეს გახლავთ ბენეფისი. ხოლო პირველი ვისი ბენეფისით ჩვენს შოუში შედგება, ბრძანდება ყველასათვის საყვარელი იუმორისტი, მსახიობი, ავტორი და რეჟისორი ბატონი ბიძინა მახარაძე. ნება მიბოძეთ სტუდიაში მოვიწვიო ბატონი ბიძინა მახარაძე და დღევანდელი შოუს მონაწილეები. აბატონო. ოგზადი. ჩემო ძვირფასო ბიძინა, 1000-ობით კონცერტი გაქვს უდიდესი წარმატებით ჩატარებული, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. არაერთ ცნობილ ანსამბლთან თუ ორკესტრთან გიმუშავია, როგორც მსახიობს, ავტორსა და რეჟისორს. შენს უმდიდრეს რეპერტუარს ერთი კი არა, 10 ბენეფისიც ვერ დაიდევს. სწორედ ამიტომ, მოდი დავიწყოთ იმ რეპერტუარით, რომელიც დღევანდელი გადაცემისთვის შეარჩიე და რადგან მონაწილეებით შენი შერჩეულია, მოდი მათი წარდგენა ჩემ თავზე აიღე. მე მინდა თავიდანვე გაგაფრთხილოთ, რომ ესე იგი ეს არის ორმაგი მეგობრობა, როგორც ადამიანური, ისე შემოქმედებითი. ნუ მე მინდა დავიწყო წინა საუკუნის მეგობარი. KPI-ში ჯერ მე ვსწავლობდი, მერე მერაბი მოეწყო, მერაბ ნიკოლაიშვილი. და ესე იგი როგორ მოხდა ჩვენი გაცრუება მოხდა იქ ოლიმპიადები ტარდებოდა და ამ ოლიმპიადებზე ესე იგი იქმნებოდა სხვადასხვა მხატვრული ნაწარმოებები. კონცერტები რა, მოკლედ რო ვთქვა და ფაკულტეტები ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს. მე მერაბის უკვე ვიცნობდი, მერაბი მე მისწავლობდა, მე უკვე დამთავრებული მქონდა. რაღაცა სპექტაკლი იყო წითელ ქუდა, ხო. ამ წითელ ქუდაში რაღაცა ადგილი იყო, სადაც სკეჩი უნდა გათამაშებულიყო. კი ბატონო. ხო და შენო ახლა სკეჩები გესმისო, ასე ვთქვათო და გაგვიკეთებო სკეჩიო. გავუკეთე სკეჩი, მე ამ დროს გასტროლებზე წავედი სადღაც, ჩამოვედი, დაურეკე მერაბის, როგორ გავიდა სკეჩი მეთქი და ქება დიდება, ძალიან მაგრად გავიდაო, იცინესო, ტაშიც იყო, ხარი მაგარი ნომერია. თუ მაგარია, მაშინ ჩემი იქნება მე ვთქვი. ასეთ ავართვის სკეჩი მერაბი. ეხლა რაც შეეხება აგერ მეორე მერაბს, გეგეჭკორს, ნუ მე და მერაბი იუმორინაში ვაკეთ საუკუნეში ვართ უკვე. კი ბატონო. გადმოვედით 21 საუკუნეში ვართ და კი იცი ახლა შენ რა უნდა აგიხსნა ან თქვენ რომ პაროდიებს ასრულებთ. ერთხელაც მოვიდა და მითხრა რომ ბიჭო პაროდიას, მაგრამ მონოლოგიც რო შევასრულო რა მოხდება. როგორ მოხდება? ვთქვი ძალიან კარგი. იცი რა ვქნათ მეთქი პაროდია მონოლოგი გავაერთიანე. შევაერთოთ. ეგ როგორ? მე ვთხარი გაკეთდება ეს. გავაკეთეთ ესეთი პაროდია მონოლოგი გამოვიდა იუმორინაში, ძალიან დიდი წარმატება ჰქონდა. აქ ტელეფონი აღარ დაგვჭირდა, ერთად გამოვდიოდით, ხედავდი, გადასარევი წარმატება ჰქონდა, მაგრამ ერთია რომ ვერ წავართ. ვერ წავარდი რომ მე ამის მაგივრად იმას ვერ შევასრულებ. ასე დაიბადა ჩვენი უკვე შემოქმედებითი მეგობრობა ადამიანის გარდა. ახლა აგერ ჩემს მარცხნივს ის ხათუნა ჭრიკიშვილი, რომელსაც ერთი დიდი მინუსი აქვს, არ მინდოდა და მეთქვა, იუმორისტისთვის ლამაზია. ეხლა მე გამიმართლა გასაგებია, მაგ ამბავში. ხო და ამას ეს მინუსი აქვს, დანარჩენი სულ პლუსები. როგორ მოხდა ჩვენი დამეგობრება, როგორც ადამიანური, ისე შემოქმედებითი. ესე იგი, ვუყურებდი ერთ-ერთი ტელევიზიის ერთ-ერთ იუმორისტულ გადაცემას და ვხედავ ახალგაზრდა გოგო გამოვიდა და მიმიკებს აკეთებს. მეთქი, რა კარგი რაღაცაა. ჩემი გაკვირვება მიმიკებით ცოტა ასეული არ არის, ნამდვილად. ცოტა ძლელია.
ხო და თან რა შევატყვი რომ სურვილი აქვს აი ნუ როგორი რომ აცინოს ხალხი აი და ჩემი ახალგაზრდობა გავახსენდა და მეთქი ეს გოგო უნდა ჩავრთო ჩემს სოლო პროგრამაში დავრეკე იმ ტელევიზიაში გავიგე მისი ნომერი და ურეკავ ხათუნა ბრძანდებით კი ჭრიგიშვილი კი და მე სულ პირდაპირ საქმეზე გადავედი რომ აი ხათუნა მე მინდა სოლო კონცერტი გავაკეთო და იქ ერთი გოგო და ერთი წუთით როგორ არის ყავს არა ეხლა აბა როგორ იყო მირეკავთ რომ ბიძინა ვარო და ის ბიძინა რო არ იქნებოდა ნამდვილად ვიცოდი და ხელში შეგჭა მეორე დასაგებია ახლა მე თვითონი მე აუხსენი შემოქმედებით და ეს მინდა ის მინდა და მისმეს რომელი ბიძინა ბზახადა ახლა ეს გიგავ გავშეშტი რომ ახლა იმას კი არ ვამბობ რომ ჩემ თავზე წარმოდგენა მაგრამ თუ იუმორისტი ხარ იუმორი გიყვარს საქართველოში ცხოვრობ ბიძინა მახარად გაგორილი მაინც უნდა გქონდეს ხო რა ხო და მეთქი ნუ არაფერი არ ხო კაი ბოდიში მეუთხარი მაგ პერიოდში ხა მე მუშაობდი საბავშვო ბაღში და ამდენი ბავშვები ეხლა იქ ერთი ტირის დედამი და მეორე ესე და მეთქი ვინ ბიძინა ხართ არ ვიცი მეთქი ვინ არის ბიძინა მახარაძე და რო გავთიშე გამითიშა აი მე გამინაცდა ხო და ესევე გადაურეკე და ბატონო ბიძინა ო ბოდიში და ესე და ო ამოვისუნთქე რომ მეთქი რაღაცია მეთქი რომ დასაგებია ხათუნას ნაბავი გავიგე ამის მერე მოდის უკვე დუეტი ახალი შეძენილი ვარსკვლავები იუმორინის რომან ქერქაძე და დათო ბეკოშვილი რომან ქერქაძე დათო ბეკოშვილი და ისე მომეწონა ამათი გამოსვლა მე თვითონ შევთავაზე რომ ბიჭო მეუთხარი თქვენთვის მაგ დუეტი და გაუკეთე ნომერი შენ პირიქით მე გამიკეთე ნომერი მე გაგიკეთე ნომერი შენ გამიკეთე ნომერი მე მეც გეტყვი რო არ მახსოვს ეგ ამბავი არ გახსოვს ეს იყო 2010 წლის 11 აპრილს უი არ მოგწონს ასეთი სიზუსტე საიდან ეგეთი საიდან ეს საქმე იმაშია რომ მე ვარ დაბადებული 10 აპრილს 2010 წელია აპრილია იუმორინის კონცერტები მიდის კი იცი როგორ კი და 24 კონცერტი 24 რაზე ალაპარაკ ხო 11-ში გითხარი რომ ბიჭო გუშინ დაბადების დღე მქონდა მეოთხე მე შენ ამო მე ასე მქონდა რა მოხდა 11-ში გამოაცხადო თუ რა ვიდის ახლა მაგიო 11 აპრილია მე დავამთავრე ჩემი გამოსვლა იქ რაღაც სტაშია მე გაპრანჭები რო გვაქვს სახიობებს ვითომ გავედით კულისებში გამოვედი კიდე ტაში და წავედი მე არც ველოდები რომ შეგვედა უკვე ისა ვარ რა იქით მომეშვა ეს თელეს ღელვარები და დღეს ბატონ ბიზინას შევსრულდა 58 წელი ნუ გამოვარდი რა მადლობთ 12 აპრილია ნუ მეთქი ჩაი არა რა ყველაფერმა დიდი ბოდიში მე არ ვიცოდი ვის გადავაწყდი ახლა იწყება თურმე 12 აპრილს დავამთავრე ჩემი გამოსვლა გავედი კულისებში გავედი ტაში მივიღე ახლა უკვე მეთქის მივდივარ იქიდან ცოტა შორს მომიზა და დღეს ბატონ ბიზა ვახ როგორ დღეს ესე იყო ერთი კვირა მაცხადებდი მერე ავი რა გაჩვენ ბატაშორის მე გამახსენდა მაგის დამადასტურებელი ვიდეო მასალაც გვაქვს და შეგვიძლია ვაჩვენოთ ჩვენი შოუს მაყურებელს ძალიან კარგი გულებული ვარ რომ კიდევ უფრო მეტი გულით მიულოცავთ, როდესაც მოგახსენებთ რომ დღეს ბატონი ბიძინა იუბილარი გახლავთ, დაბადების დღე, ასე რომ შეგვიძლია ესეც მიულოცოთ. ჩემო ბიძინა, შენ უამრავი პროფესია გაქვს. ხარ მსახიობი, ავტორი, რეჟისორი. მე მაინტერესებს, აი ახლა რომ ნომერი შესრულდება ჩვენ შოუში. იმ ნომერში რა ამპლუაში მოგვევლინები? მაგ ნომერში ვარ მე თანაავტორი და რეჟისორი. მაგრამ ნომერს აქვს ძალიან რომანტიული სახელწოდება. ელექტროსკამი. აუ, ძალიან რომანტიკული. ეხლა ნიკოლაიშვილი და მერაბ გეგეჭკორი შეასრულებენ ზუსტად ამ ნომერს. სადაც არის მობრძანდით აგერ ჩვენ სცენაზე. მოგესალმებით ციცულის დეტექტორში. თავის დროზე ცნობილმა რუსმა მწერალმა თევდორე დოსტოევსკიმ თქვა: არსა დედამიწის ზურგზე ისე არ იტყუებიან, როგორც დიდ რუსეთში. საწყალი დოსტოევსკი როგორ ეტყობა, რომ საქართველოში ნამყოფი არ იყო. არსად ისე არ ცრუობენ, როგორც აქ ამ ქვეყანაში. იტყუება ყველა.
დიდი პატარა ქალი კაცი ხან შენ გატყუებენ, ხან შენ ატყუებ. ეს ყველაზე კარგად პოლიტიკოსებს გამოსდით. კონკრეტულად სადეპუტატოებს და უფრო კონკრეტულად არჩევნების წინ. მაშასე სტუდიაში ერთ-ერთი პარტიის, ერთ-ერთი დეპუტატობის კანდიდატი. გთხოვთ. მოგზაურდით. ეს უბრალო სკამი არ გეგონოთ. ეს სიცრუის დეტექტორია. იმედის დეტექტორისაგან განსხვავებით, სადაც სიმართლეში ფულს გიხდიან, აქ ყოველ ნათქვამ ტყილზე დენს გირტყავს. ჩვენებურად ელექტროსკამი. გაგეფრთხილებინე შეკაცო რეზინით შეკვევით მოვიდოდი. ისე ცნობისთვის რამდენი ვოლტია? 12 ვოლტია, მუდმივი, ასე რომ საშიში არაფერია. 12 არაფერი შეკაცო, მთავარია მე 112-ის გამოძახება არ დაგკირეთ. კარგი ბატონო, თქვენ უკვე იცით წესები, შეგვიძლია დავიწყოთ თამაში, ხო? კარგი, ისე სითამამისათვის შეგვიძლია 100 გრამი შემოგთავაზო. რას ამობ საერთოდ არ ვსვამ. გაიგოე. 12 ვოლტი. და რას ამბობდით, საერთოდ არ ვსვამო? არა, ვსვავ, მაგრამ ცოტა. გურე შენ? მე გაგაფრთხილეთ, ყოველ ნათქვამ ტყილზე დენს ვურტყავთ. კარგი, მზადა ხართ? დავიწყოთ, კი ბატონო. პირველი შეკითხვა. რატომ იყრით კენჭს დეპუტატობაზე მესამედ? აი, სიმართლე გითხრა, საერთოდ აღარ მინდოდა დეპუტატობაზე. მე ჩავაწერა დამიძახე. მიღებულია პასუხი. შემდეგი შეკითხვა. თუ შეიძლება ჩამოთვალეთ თქვენი დადებითი თვისებები. ოპონენტების მიმართ მიმტევებლობა. ლანცვა. მიღებულია, წყნარი კამათი. აგრესიულობა. მიღებულია, გაუხალავი შრომა. არაფრის კეთება. ძალიან მიღებულია. და უარყოფითი თვისებები თუ გაქვთ. ნუ, რამდენი ვოლტია? 12. რა ვიცი 220-ით კი ურტყავს და. მიმეორებ შეკითხვას. უარყოფითი თვისებები თუ გაქვთ. უარყოფითი თვისებები არ მაქვს. ქონია. მიღებულია. მე ვხედავ, რომ ხელზე საკმაოდ ძვირად ღირებული საათი გიკეთიათ. რამდენადაც ვიცი, დეპუტატის ხელფასით ამას ვერ იყიდით. და მაინც, რა ღირს ეს საათი? რა ღირს ეხლა? და რა ღირს, რამდენი? უფრო ხმამაღლა? გასაგებად ვითხარით, თუ შეიძლება. 10 ლარით? იმან თქვა, მე ხო არა. მომდენო შეკითხვისათვის მზადა ხარ? კარგი. პარტია თუ გამოგიცვლიათ? ერთხელ. ორჯერ. სამჯერ. დეპუტატ. როგორ ახარ? შეგიძლიათ ამაში გაგრძელება? შემდეგი შეკითხვა მაშინ. სად ისვენებდით ამ ზაფხულს? ზღვაზე. უფრო ზუსტად? ზღვაზე. რომელ ზღვაზე? შავზე. წითელზე. მიღებულია. და ვისთან ერთად? რა თქმა უნდა ეხლა. რა თქმა უნდა. თქვა რა თუ უნდა თქვა. უნდა. და კი, უნდა. ცოტა რო დაუკლოთ ზაბოას არ შეიძლება. არა, წესებს ვერ დავარღვევ. ვისთან ერთად ისვენებდით? სულთან ერთად. გაფუჭდა? თუ შეიძლება პასუხი გაიმეორეთ? ჩემ სულთან ერთად. ამას რას გამოაპარებ? და ქალბატონი რა ასაკის იყო? გოგონა იყო 20 წლის. 30? 40? ამჯერ მასალე მეც მაინტერესებს, კაცო. 50? დიახ. ბიჭო რა შევაკუზანოვი? მარა, ერდი კონდა. მიღებულია. საბაგერო დღეღამეში აღმაგზნებდა 5 ჯერ. 3 ჯერ. ერთხელ. 3 დღეში ერთხელ. მიღებულია პასუხი. დღევანდელი თამაშის ბოლო შეკითხვა. და მთავარ. ოდესმე. ქრთამი თუ აგიღიათ?
მოდეს. მოდეს. როგორც ყველა. ანუ როგორც ყველა. ხო თუ არა. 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 არა ვიზია. აი პოლიტიკოსი. დეტექტორიც კი მოატყუა. ნეტა რომელ პარტიაში ან რომელ ქვეყანაში. თუმცა რა მნიშვნელობა აქვს. ახლა მოდი შემდეგი ნომერი ვნახოთ. აი ამ შემდეგ ნომერში როგორ ახარ? ძალიან კარგად. იმიტომ რომ ეხლა შესრულდება მონოლოგი, რომელსაც შეასრულებს ჩემი მოწაფე ხათუნა ჭრიკიშვილი, კი ბატონო. მაგრამ აქ მეც მაქვს დიდი როლი. მე უნდა ვითამაშო მობილური ზარის როლი. დემონი ამბავია. თხოვოთ მაშინ ხათუნა სცენაზე. აი, რა შეიძლება დაემართოს ოჯახის ქალს, რომელიც წავიდა ბაზარში პროდუქტების შესაძენად და ოჯახი ქმარს დროებით ჩააბარა. მაშ ასე, წავედით ბაზარში. თქვენ, ქალბატონო, ყველი აღირს? ვერ გავიგე? უიდე. და სულგუნი? ბატონო, და ხაჭო რაღირს? ვერ გავიგე? არა, ქალბატონო, მე ყურს კი არ მაკლია, უბრალოდ მაღალ ფასებზე სმენა მეკარგება. ხომ გითხრა, ქვეყანა თუ არ დაიქცევა, ისე არ დამირეკო. დაიქცა? რა მოხდა? საკუთარ წინდებს ვერ პოულო. საკუთარ წინდებს ვერ პოულო, დადური. შენი წინდები კარადაშია, აღარ დამირეკო. თქვენ ბატონო ხორცი რა ღირს? აუ რა ამბავია. კარადა სად არის? კარადა არის სად არის? შედი ოთახში. თქვენ არ გეუნებთ ბატონო, ჩემ ხვარს ეუნები. შეხვედი? შენს წინ თუ დგას ბანჯგულიანი კაცი. თქვენ არ გიგულისხმეთ ბატონო. ესე იგი შენ დგახარ სარკიან კარადასთან. ეხლა ეგ ბანჯგულიანი კაცი გაწიე გვერდზე? გაწიე? ხო და მან წინ ასაცხე და მან არის წინდები და ჩაიცი. ხო? მიდი, აი ხა ჩაიცი. რაო? ჩაიცი, მაგრამ წელამდე გწუდება დაგიჭერს. ეხლა დაიხადე, ბიჭო, ეს ჩემი კალგოტკებია. ბანჯგლებს გიფარავს და მიტომ გიხდება. ვირა ხმარა ხარ. ჯანდაბა, შენი თავი იარე, კალგოტკებში უღონოთ აღარ დამირეკო. ბატონო, თქვენ ეს კვერცხები, სახლის კვერცხებია, ხო? როგორ ყიდით? ხო. მოგშივდა? თუ მოგშივდა, შეიცი ომლეტი. ომლეტი. ეგ საჭმელია. მზადდება კვერცხებისა და რძისაგან. კვერცხები და რძე უნდა ათქიფო. ათქიფე, მაგრამ ნაჭუჭებია ბევრი. კვერცხები ჯერ უნდა გაკეთო, მერე ათქიფო და მერე დაასხა ტაფაზე. ტაფა რომელია? ტაფა არის ის რომელი? შენ რომ მოდიხარ ღამის 3 საათზე, მთვრალი და მერითი წყდები ხელში, ეგ არის ტაფა. რკინის ქებში ვითაა, მაგრამ ყურიანია. მოძებნე? ხო და ეხლა ეგ ათქვეფილი სითხე დაასხი ტაფაზე. დაასხი, მაგრამ გაზდის. ნახურეტებიანი ტაფა შეგხვდა. ეგ დუშლაკია, რკინის საცერი, ვაიმე, რა მეხველება. ერთი ნახე, დუშლაკი და ტაფა ვერ გაუჩევია ერთმანეთს. რა ბძანეთ ბატონო? დუშლაკი რა არის? აი მეორე დებილი. მაშინ მიდი მაცივართა. მიხვედი? კატლეტებს ხედავ? გამოაღე. ხო, ხედავ კატლეტებს? იცანი? ხო და რაც იცანი, აიღე ახლა 4 ცალი და შედგი მიკროტალღოვან ღუმელში, მიკროვარნოვკაში. მიკროტალღოვანი ღუმელი ეს არის რკინის ყუთი, შუშის ფანჯრით. შედგი? ხო და ეხლა დააჭირე ღილაკს. რა დაეწერა? დატრიალდა და კაფი მოასხა. კატლეტები სარეცხის მანქანაში რატომ ჩაყარ? ჯანდაბა, შენი ჭამა ის მითხარი ბავშვები როგორ არიან? ხო, გიხსნი, ბავშვები, ანუ პატარა არსებები, ცხოვრობენ
ჩვენთან ერთად. ხო, მოძებნი ახლა ყველაზე უმცროსი. უმცროსი, ანუ ყველაზე პატარა და ჩააცვი პამპერსი. რაო? ვერაც იმიტომ რომ იკმინება და კუც იქნებს. ძახს რა თქმა პამპერსის ჩაცმა, გიკვეს, აბა რა სიზავს. მაშინ ახლა მოძებნე ყველაზე უფროსი და დაბანე. ჩქერა. მოძებნე? აბანავებ? რაო? აბანავებ, მაგრამ ნაკოლკები ვერ მოაშორე. ნაკოლკები შუაჩა, ბიჭო, ბაბუას ხომ არ აბანავებ? არაფერს, ხელი აღარ მოკიდო, სახლში მოვდივარ. ტანანა. მართალი ავტობუსში ავდივარ. მიკეთია ბატონო, პირბადე, ა? ახლა რაღა მოხდა? ისევ დაიქცა ქვეყანა? აბა რა მოცანავე რომ მოხსენით წამიკითხე? ხო. ძაღლმა მოიტანა 2 ვაშლი, ხოლო ციყმა 3 და ჩააწყო კალათაში. რამდენი ვაშლი დარჩა კალათაში? თუ კი 4 იქიდან წაიღო უხსენებელმა. არ ჭირდება ქალბატონო თქვენი პასუხი. ონლაინ გაკვეთილი მაქვს ავტობუსში, ხომ ხედავ? რა ვერ გაიგე? უხსენებელი რომელია? უხსენებელი ესაა ავად სახსენებელი, რომ სრიალებს და სისინებს. რა შუაშაკ დედა ჩემი, გველი. რა გაკინებ ქალბატონო? ტელეფონშია გველი, ტრანსპორტში კი არა. დაანედებ, თავი კარგი ამოცანას, აღარა მაქვს თქვენ ნერვები. კიდევ რა გაქვთ? ხო, გისმენ შილო. რა გაქვს მუსიკაში? რა დილათენდება? ხო, შული მოვალ ახლა 2 წუთში, 5 წუთში ვიქნები სახში და გიმღერებ. ამდენი ხალხი. კარგი ნუტირი ხარ, ამდენი ხალხი აქ სად გიმღერა? ხო, კარგი გიმღერად. რა დილათენდება? სიმღერა მიდება. გამოტარეთ ქალბატონო, ჩავდივარ ისე თქვენ გაგითენდათ ჩემნაირი დილა. რადუნა ჯრიგიშვილი, გოლძადი. მაგრამ ბიძინა, სულ ავტორის და რეჟისორის როლში რო ხარ. სახიობობაზე სულ აიღე ხელი თუ არა მიღია. ეხლა შესრულდება სკეჩი, რომელსაც ქვია შემთხვევა რკინიგზის სადგურზე. ეს არის ჩემი უსამართლესი სკეჩი. ხო, ხალხის მეუბნებიან რომ ბარევორმა მითხრა რომ აი ხასიათზე რო არო, მაგ სკეჩს ვთავ. იმდენად პოპულარული სკეჩია და აი ახლა ამ სკეჩს შევასრულებთ მე და მერაბი ნიკოლაიშვილი. ხო. მოგახსენებათ რკინიგზის ვокзალი, ეს არის ის ადგილი, საიდანაც გაედინება საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში მცხოვრები ადამიანები და იმავე ადგილას ისინი გროვდებიან, როდესაც ჩამოდიან თბილისში. სწორედ ამ ადგილას რკინიგზის სადგურში მოხდა ჩხუბი. უნდა გაირკვეს ვინ არის ტყვანი და მართალი. მიმდინარეობს დაკითხვა, ეს დაკითხვა მიმდინარეობს რკინიგზის ვокзლის პოლიციის უფროსის კაბინეტში. მე ვითამაშებ იმ მოწმეებს, რომელიც არიან დაბარებულები, ხოლო ამ პოლიციის უფროსის როლში იქნება მერაბ ნიკოლაიშვილი. მოდი მერაბ. ბედი არ გინდა, აი ბედი რა 15 წუთში მთავრდებოდა მორიგეობა რა. აი ჩხუბი მინდა და. საიდან არის ბიჭო? საიდან ის პირველი მოწმე? სამეგრელოდან? გურიიდან? შემოვიდეს მაშინ გურიიდან. გამარჯობა, ხო, გამარჯობა. ესე იგი, რა იცი დღევანდელი ჩხუბის შესახებ? მაშინ რაიო, 우리 가자, 올라, 가나. 얘 와라고 올라 가자. 올라, 여보, 여보. 와로, 여보, 와자, 야. 이리 가자, 이리 가자. 맞아버려 가. 아, 조금 더 앞에 올라. კიდევ ერთხელ თუ შეიძლება, მაგრამ ცოტა უფრო გარკვევით. 이거 알아서 봐. 우리 가자, 올라, 가라. 얘 먹으려고 설레는 거다. 나서 가자. 안 잡을 거 없죠, 뭐? 여보가 알아서 돼. 이 나라다 맞아버려 가. 맞아버려 가. 아, 조금 더 앞에 올라.
ულა კიდევ ერთხელ ბატონო, მაგრამ უფრო გარკვევი. აბია ოდაგარვენ აგირავ ია ორადა ებადა ივა ჯაბრდა აბა ჯაბრდა ივა აბა ჯგუი ჯაბრდა აბა ყულა დიდი მადლობა ბატონო, დიდი მადლობა. კარგად იყავი ბატონო კარგად მოგიღავი არა ბატონო, კარგად იყავი, კარგად. მადლობა. აი საიდან არის ბიჭო შემდეგი? მეგრელი? მე პირველი უნდა შემოგეშვა კაცო მეგრელი. მომდანი ბატონო. ჯავა პატიესებული გამომძიებელი თქვენ ახლა გამომძიებელი ხარ ძალიან დაკავებული იქნები და მე მოვა. არ ვარ ბატონო, დაკავებული მომდანით არ. არა ახლა თქვენ იმდენი საქმეები ხართ ალბათ დაკავებული იქნები მე მოვალ მე არ არა ვარ ბიჭო, დაკავებული არა. თუმცა თქვენ როგორ იქნებით დაკავებული თითო სხვა საკავები. აი ახლა მოკევი რა იცი დღევანდელი ჩხუბის შესახებ. იგინები ხომ დააკავე? კი, იგინები დაკავებულები არიან, კი. აგინებმა აგინეს მაგინებს. მაგინებმა აგინეს აგინებს. აგინებმა ხომ აგინეს მაგინებს და მაგინებმა აგინეს აგინეს. ხომ? მითხარი ხო ისე ვერ ყვები კაცო? ხომ? ახლა არა ბოლოში. აგინებმა აგინეს მაგინებს. მაგინებმა აგინეს აგინებს. აგინებმა ხომ აგინეს? არა ახლა კაცო, არა ახლა. ბოლოში. აგინებმა აგინეს მაგინებს, მაგინებმა აგინეს აგინებს, აგინებმა ხომ აგინეს მაგინებს და მაგინებმა აგინეს. ხომ? მე დავრჩი აგინებს. რა? წათი შენი! კიდევ მე ვარ დაგინები კაცო. ნორმალური არის მან ვინმე თარჯიმანი რო არ დაჭირეს ისეთი? თბილისელი თუ იყო ვერ შემოუშვი თავიდანვე? მომძალი ბატონო. გამარჯობა ჩემი დედა. გამარჯობა, მოკევი დღევანდელი ჩხუბის შესახებ ოღონ მოკლედ. კაროჩე, ამან ჩემი დედა, იმან ჩემი დედა უთხრა შენი დედა. იმან ჩემი დედა, ამას ჩემი დედა უთხრა შენ ამან რო ჩემი დედა, იმას უთხრა შენი დედა, იმან მიხდი. დედა შენი იყო იქ. არა, ამან ჩემი დედა, იმან ჩემი დედა უთხრა შენი დედა, იმან ჩემი დედა, ამას ჩემი დედა, შენი დედა, შენი დედა. ატი შენი დედა. შენი დედა. შენი დედა. შერა ობოლი, ჰა? დიგი. იტო ჩემი დედა. მოხსნი იცოდე სამსახურიდან. ნორმალური არის მან ვინმე? სანდომიანი. ნორმალურად მომეტყველებდეს არის? მე შემოუშვი. გამარჯობა. რა თუ კაცო? გამარჯობა. გამარჯობა. თუ. აი, მოყევი რა ნახე დღეს? მოყევი რა იყო დღეს? ერთი. მაღალი. მეორე იყო დაბალი. ამ დაბალმა შეკითხა. შეაფუთა. შეაგინა. და ატყ. არა. ტყს ვერ ჩავწერ. ტყდა. ატყდა ჩხუბი. ერთი იყო მაღალი, მეორე დაბალმა შეაგინა და ატყდა ჩხუბი, ხო? იცოდი რაღაც მაყოლია. გარჩავინმე მან კიდე კონტროლკა, საიდან არის? ოსტეთიდან შემოვიდეს, ხო? აი, გამარჯობა, შენი, გამარჯობა. გაგიმარჯოს, მოგავიხარ დროზე, რა იცი, დროზე.
ორ სიტყვა. დავай, შენ დაიწყე შენ. მიდი ორ სიტყვა. დავай. ორ სიტყვა. ხო. ვადა! სამი გამოდი. იყო სამი კაცო, იყო სამი მოკები. ხარო. ვადა! ორ მეტი გამოდი. იყო მეტი მოკები. ხარო. ვადა! აბიჯო მესამე ჩავწერე ხოდა. ისე ვერ ყვები კაცო. ვადა! მე იქ არ ვიყავი. დავავიდოი. კოსტა. კოსტა ვინა? ჩემი ძმა. შენ ვინა ხარ? კოსტას ძმა. კოსტა ვინ არის? ჩემი ძმა. მე ვინა ვარ? ორ ვიცი. კოსტა ვარ ბიჭო! აი დაი დო. ბიზინა, ეხლა აი ამ პერსონაჟებს ყველას შენი გონებ თუ პროტოტიპები ყავს? არა, ყველაფერს ვერ მოიგონებ. რაღაცა მოგონილია, რაღაცაში პროტოტიპები გჭირდება. ახლა ამ სკეჩში ორი პროტოტიპი მყავდა. პირველი იყო გურული. ეხლა საიდან დაიბადა ეს ხოლმე, მეც გურული ვარ, ჩავედი გურიაში, რაღაც პატარა სუფრა გაშლილი, ნათესაური და რაღაცა სვამთ ახლა რა ეს და ჩემი გარე ბიძას რო ეძახე, აი მამაჩემის ბიძაშვილი. ტოტო მახარაძე ღმერთმა აცხონოს, ის ზის ჩემს პირდაპირ და თურმე ჩვევა ქონი ესეთი რომ დალევს და დათრება, იწყებს ტრაბა. ხო, ტრაბა, ვერ გავიგე მეთქი რასამოს ეს კაცი. რასამოს მეცხარი და არაფერია ტოტოლიე ვარ მახარაძე. ტოტოლიე ვარ, რა საინტერესო. მე დამარტყა თავში რომ ბიჭო, მთრალი კი ამბობს, მაგრამ მოდი ფხიზელმა გურულმა თქვა. და ასე შეიქმნა ეს სახე. ყველა გურულს ეს არ მოეწონა. ერთ-ერთი მათგანი მაჩერებს ქუჩაში. ვიღაცა გურული. და მეუბნება ასეთ სიტყვებს. სახე არა გურული. რატო ყებს აი კაცი? ბატონო მეთქი და სახე არა, სახე. რა სადუნახე? იგარ რა თავია გურული, სანახე, მაგრამ სადუნახე და აგერდი. რა დიდი ძებნა უნდა. ეხლა რა შეიძლება ოსის პროტოტიპს. მე ნახევარი ისა ვარ, ქართლელი, ხაშურელი, გომია ესეც სოფელი და დილდილობით მოდიოდა მეზობელს ერქვა ციცკა. ეს ქალი იყო ოსი. და რომ მოდიოდა და ელიჩკო, როგორ ხარ? აი ეს კვილებით იქოდა და დამამახსოვრდა ეს. მე იუმორინაში რომ გავიტანე ეს ნომერი და თურმე ამ იუმორინას ესწრება ამ ქალის რძალი. ხო და გომში ხო ჩავედი ახლა ოდესღაც. ხო და ჩავედი გომში, ბიცინა იგივე მეო შენო იუმორინაში ნახეო ისეო და ოსი რო ითამაშეო. როგორ გავდა ჩემ დედამთილს ვერ წარმოიდგენა. ამოიცი. ოსი ვიცინი დედამთილი იყო და ამავე იქნება. ფირბაზო მეგობრებო, სტუდიაში გასაგები მიზეზების გამო დღეს იმდენი მაყურებელი არ გვყავს, რასაც ბიძინა მახარაძეა მიჩვეული. თუ როგორ იღებენ მის გამოსვლებს დიდ საკონცერტო დარბაზში, ამას ახლავე შეგახსენებთ. ავიწეთ ვარ ხედავ ახედან მოდის პუტინი. გამოშველი ხელებით მიღმის და მთელ ტაზე სულ ნაკოლკებით აქვს სავსე დაპყრობილი ტერიტორიები. ათერია მალდავია, ასეტია, აფხაზია და შუმზე დიდი ასოებით აწერია სირია. მოკლედ ქალაქეთ გავიხედა ევროპა მოდის, იქით გავიხედა პუტინი მოდის. რა ვქნა აღარ ვიცი კაცო ეს პლავკები ჩავიხადო და ავიწიო აღარ ვიცი კაცო. იქნება თქვენ მითხრათ კაცო, მაგრამ თქვენ რა უნდა მითხრათ? თქვენ ჩემნა ერთ დღეში ხარ. ბატონი ბიძინა მახარაძე. რა კარგია ქართველი ქალი. დაწვევი ღამით მიეფერები
ეტყვი ჩანჩულ და ის იწყებს ხნეშას და კნესას. ზამთარი მოდის ჩვენ კიდე გათბობის ფული არა ვარ. ზამთარი მოდის ბავშვებს სასაცმელი არა. ზამთარი მოდის და ჩვენ ფული არა ვარ. მე კიდევ წევარ და ველოდები, როდესმე ხობა მიწევს მასთანაც ჯანჯუ. ბატონი ბიძინა მახარაძე. იცით რა დღეში ვარ? ვეღარც ქუჩაში გავსულ ვარ, ვეღარც სტუმრად მივსულ ვარ და ვეღარც სოფელში ჩავსულ ვარ. იმიტომ რომ სადაც კი არ გამოვშტები მე ჩემ ცოლთან ერთად, ყველგან პირჯვარს იწერო, ფუიეში მაქვს ფუიეში. ეგ რა არის? თურქმა რო დაინახა იმენას პირჯვარი გადაიწერა. ოლოქოსი. ზოოპარკში ერთად რო გავიარეთ გალიასთან მაიმუნს გეეხარდა. თავისიანი ეგონა. და სოფლად ვერ ჩავსულ ვარ, კაცო, იმიტომ რომ სოფელში რო ჩავდივარ, ყველა უცებ კარებს კეტავს. ლავარა! კარები დაკეტე, მაგრამ თუ არა ეთყობა დღეს, ჩვენ სასაფლაოზე ღია გარის დღეა. და ძმაკაცები ხო სულ მაშაყირებენ, ბიჭო! ლუგზარია, შენი ცოლი ავარიაში რომ მოყვეს, სახეზე დაფერუდა შეატყო. აი, ასეთ დღეში ვარ მეგობრებო, მაგრამ გამოსავალი არის. იცით, მოდით, ყველა დავთქვათ და ნუ ვიცხოვრებთ, ნუ საათით, ნუ მისი წიგ-წიგით. ქართველები არა ვართ. მოდით ვიცხოვროთ მზით. მზის შვილები არა ვართ. მზის მიხედვით ვიცხოვროთ. მზე ამოვიდა, ესე იგი გათენდა. ჩავიდა, ესე იგი დაღამდა. ჩიტები ჭიკჭიკებენ, ესე იგი გაზაფხულია. დეპუტატები ჭიკჭიკებენ, ესე იგი არჩევნებია. და მაშინ ასაკი არ მოეთხოვება არც კაცს და არც ქალს, იმიტომ რომ ყველანი მარად ახალგაზრდები ვიქნები. ეხლა უყურეთ რა ხდება. წაში მოწონების ნიშანია და ახლა საკუთარ თავზე ლაპარაკი ზედმეტია და რაც ნახეთ მართლა ასეა, მაგრამ არის ერთი ადამიანი, რომელსაც ეს ყველაფერი არ მოსწონს იმ სახით, როგორც მე ვაკეთებ. და პროტოტიპზე ხო გქონდა ლაპარაკი, ეს პროტოტიპი მყავს სახლში და ერთად ცხოვრობთ. გასაგებია, ქალბატონი დალი. არ ვიდოდა მე სხვა. ბატონი ბიძინას მეუღლე. ხო და აი როგორ ფიქრობთ ახლა იუმორში ვინ უფრო ერკვევა მე თუ ქალბატონი დალი? რა თქმა უნდა, ქალბატონი დალი. და ამის გამო მე ქეებში წასვლა მეზარებს. ისე მართლა გეუბნა, აი აღარ მინდა რა. ნუ ახლა ბევრს აღარ მოვყვები, ჯობია განვასახიეროთ ქეებში რა ხდება ჩემს თავს, როდესაც ვარ დალისთან ერთად. დალი იქნება ხათუნა. სუფრაა გაშლილი, მე და ჩემი ცოლი ვზივართ და ჩემი საზრით მოვედი დასასვენებლად და საკეიფოდ. გეგონოს. ფინკალი. არ შეჭამო. რა დოგოს? წარია. გავაშენ ზავით ყოფილა. კბილი. არ გეჭმევა. რა დოგოს? კბილია. ჩემ ზავით ყოფილა. გაგასუფებს. აბა რა უნდა გასული? საკეიფოდ ვარ მოსული და არ ჭამ, აბა რა გავაკეთო? იუმორისტი ხომ ხარ? ხო, ვარ, ვიდეო. ხო და მოყევი რაიმე ანეკდოტი, გააცინე ხალხი. ხალხი გავაცინო. ხო. და მე ვჭამო. კი, ჯერ ანეკდოტი და მერე ჭამა. ხო, კაი, კი ბატონო. უი, გავახსენდა. კაი ანეკდოტი ვიცი კახელებს. ესე იგი კახელმა მოიყვანა ცოლად ტყუპის ცალი. და ერთად ცხოვრობენ და მთელი მეზობლები მიხოს აშაყირო ბიჭო.
ღამე როგორ არჩევ ერთმანეთისგან მიყავთ ვარჩევრო არა, ახელებზე არ გინდა. როდი ეგონებათ რომ მემაშაყირებ. ხო შეკახელი ხო და გურულებზე მოყვები გურულს ეკითხებიან უკაცრავად თქვენ გურული ბრძანდებითო კი ბატონო გურული ვარ მაგრამ მკურნალო აცებ მოყვე. როდი შენიანებს ეწყიდება. ხო მე ხო გურულია გურული არ გა სვანებზე კაი სვანმა იყიდა ცივი ჩაი მიიტანა სახში და აადუღა ცემენ სვანები. აბა რა მოუყვე რამე ნეიტრალურ თემაზე მოყევი, მაგალითად ექიმებზე. სამედიცინო ანეკდოტი. უი, რა კაი ანეკდოტი გამახსენდა. ექიმთან, თერაპევტთან შედის პაციენტი. ხო და ამ პაციენტს თავი ტკივა ისეთია, თვალებია გადმოკარკლული, მაგრამ ფეხი აქვს შეყვეული. ხო და ექიმს გაუგრდა ეკითხება, კი არა, თქვენ რა ტკივათ და თავიო. აბა ფეხი რატო გაქვს შეყვეული და ბინტი ჩავომიცურდო. მოიცა, ვერაფერი ვერ გავიგე. ფეხი გონდა გადა. გასკიოდა? რადგან თავი ტკიოდა იგი. ხე რატომ ხონდა გადაბინტული? ჩამოუცურდა, გაიგე? და ეგ არის სასაცილო შენ. სასაცილო აბა რა. ჩაყირეთ. არა, გადო სასაცილო არა. მოიცადე, ლოგიკურად ვიმსჯელოთ. კაი, ხო. პაციენტს რას ტკიოდა? თავი, და გადახოვული ქონდა რა? ფეხი. რატო? ბინტი თავიდან ჩამოუცურდა. მივხვდი. პაციენტი იყო ცალფეხა. პაციენტი კი არ იყო. თავიდან ჩამოუცურდა დარჩა ცალფეხზე. ვაიმე და ღმერთო პაციენტი კი არ იყო ცალფეხა შეხალ ცალტვინა. კაი. აი ამ დღეში ვარ. დალისაკოდი. ხო, ეხლა რაც შეეხება უყურე ჩემ ავტორობას, რეჟისორს არის მომენტები, როდესაც მე მიყვარს მსახიობში რაღაცა ისეთი ნიჭის აღმოჩენა, რომელზეც მას წარმოდგენა შეიძლება ქონდა, მაგრამ აი უნდა განუმტკიცო. აი ეხლა მე დუეტი მაქვს ხედელობაში. რომაზი და დათოსი. ხო, რომაზი და დათოსი ერთი ნომერი იყო, რომელიც გაუკეთებე ხო გითხარი და მე იმას აღდგენა დაჭირდა და აღდგენის დროს აღმოჩნდა, რომ შვენიერი საავტორო ნიჭი ქონია ორივეს. ამიტომ ამ ნომრის ავტორები უკვე ერთად ვართ რომანი, დათო და მე. და რეჟისორი როგორც ყოველთვის მე ვარ. ნომერს ქვია $300. $300. მოგზადე. წარმოიდგინე, ღევანდელ დღეს $300 აქვს შენი ვალი. რაფერი საპატიებელია. მაგრამ აი ვალი თუ აქვს შენ მეგობარ სვანს დათან არ ახსოვს. რაფერი შესახსენებელია. შევეცდები შევახსენ. გამარჯობა მაიზერ. გამარჯოს. რაფერ ხარ თუ იცი? რომელი ხარ? ბიჭო 300 წელია შენი მეგობარი ვარ და 300 წელია ვერ მცნობ. გიცანიკო გეხუმრები ჭერა გიქარი. ბიჭო რაფერ ხარ მე რა შობი? პახმელიაზე ვარ, თავი მისკდება. გონი წნევა მაქვს მაღალი. მაღალი? აბა. შენ გეკნება ასე 300. მაგას უხდება ჭაჭა? ჭაჭა? ჭაჭის არაყი ასე 300 გრამი. თალე ვარ გამახსენო. აი მაშინ სხვა რამეს გაგახსენებ. წნევის დაწევის რეცეპტი. აუყურე, ვიღებთ ჩაის ზუსტად 300 გრამს. ზედ ვასხამთ მდუღარე წყალს ზუსტად 300 გრამს. ახლა მაგაზე არ გახსენდება ფერი? გამახსენდა. რა გაგახსენდა? 300 არა გველი. მაშინ 300 სპარტანელი. რა ხალხი იყო, რა კოცავდნენ ბიჭო. არა. ისტორიაში დათარიღებში მაგარი ვარ, კარაცი. გაცნებაში მეიკოჭლე. ბიჭო, მაიზერა, თარიღებში თუ მაგარი ხარ. მითხარი რამდენი დღეა წელიწადში? წელიწადში? ხო. 365 დღე. ხო და 365 დღეს 65-ს რომ გამოვაკლებთ, რა დარჩება?
აგვისტო. ხოდა აგვისტოში მე და ჩემაცოლმა გვინდა რომ დასასვენებლად წევიდე ზღვაზე. მაგრამ არ იტყვი რა ჯდება? $300, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს მაინც $300 და სახში დადიქი და იქ დაისვენე. სახში ტელევიზორიც არ გვაქვს. მე და ჩემაცოლმა ვიფიქრეთ, ვიყიდით მეთქი, მაგრამ აგერ მე 300-ეთ ვიმეორებ. აგიკვირდება და რა ღირს არ იტყვი? $300 და არ გვაქვს ჩვენ მაინც $300 და ხაჯანტობად გინდა ტელევიზორი. სულ შიშველ ქალებსაც ჩვენებენ არ შეიხედება. ხოდა ეტყობა იმ შიშველმა ქალებმაც ჩემსავით ასესყეს ვინც ხას $300 და არ დუუბრუნეს მერე იგერმა $300 დაბრუნებას $300 მაინც მიეცა იმ ვინც ხას შეიცვამდნენ რაც ხას სულ ცუდ რაღაცებსაც ჩვენებენ ამ ტელევიზორში. მამამ შვილს $300 ასესხო. მერე ამან არ დაუბრუნა იმან. ის სადგა და არ მოკლა ეს. არა, მე რო ვინმე მთხოვო $300 მეც მოკლა. ბიჭო მასე ჩემი ცოლი ყველა ღამე მთხოვს $300 მაგრამ ვარ მოკლა. $300 გთხოვს? იმაში? აი სიმაში რემონტი გვაქვს სახში. გამახსენდა. გაგახსენდა? გამახსენდა. რემონტი გვაქვს ჩვენს და $600 მჭირდება. $300 კი გვაქვს და ჩემო 300 წლის მეგობარო. $300 ხوار გექნება რომ ასესხო. ალბათ 300 წლით. არ მითხრა. ახლა ვარი თორე არ ვიცი. აგერა. აბა გაიხარე მუხბერ, $600 ერთად დაგიბრუნებ. მეგობარის ამასია. იგივე ამიდა სიკითხო. ვინმეს დაკვეთით თუ შეგიქმნია საკონცერტო ნომერი? ხო, ეგეც ყოველთვის საკამათო თემაა სხვადასხვა ხელოვნებაში, რომ აი დაკვეთით როგორ შეიძლება შესრულდესო, მაგრამ იცი რა არის, აი ბევრს რო ფიქრობ რამეზე, ის დაკვეთა ძალაუნებურად უკვე ნაფიქრი გაქვს და მერე ვიღაცა გახსენებს. ეხლა რა მოხდა, ონში მქონდა კონცერტი. ნუ გამოვედი ხანვის მიბაძე, ხანვის და რაჭველებზე არ მქონდა პაროდია და კონცერტს ვერ ერთი რაჭველი მოვიდა. კი, მაგრამ ბატონო ბიზინავე, ყველას ბაზავთო და რაჭველებმა რა დავაშავეთო და იმის მერე დავიწყე ფიქრი ამაზე და შეიქმნა ნომერი. პაროდია რაჭულ ხასიათზე. ნუ რაჭველები, რით არიან ცნობილი, ყველა ვიცი. კი ბატონო. ხო? თავისი სიდინჯი და ეხლა მე და მერაბი შევასრულებთ ამ დუეტს. ხოთ, სცენაზე. ეს სცენა მიმდინარეობს საგამოძიებო ოთახში, სადაც არის დაბარებული რაჭველი, მე ვიქნები ეს პერსონაჟი, რაჭველს განვასახიერებ, ხოლო ბატონი მერაბი იქნება გამომძიებელი. მოხვედი? მომისმინე ახლა შენ. მომისმინე კაცო და რასაც მეგონების გააკეთე, გაჩერდი მან. სადაც გახარ მაქედან გადადგური ნაბიჯი. ეგი. მანდარი კარადე და კარადის თავზია რა. აცი ხელები კაცო. ო, არის მანდა. არ არის? აი ჩამოვში. მად ის არის მაგი და გამოაღე უჯრა. პაპკარი და გახსენის ზმეიკა. ჯო ზმეიკას ხო ხედავ? ხო და გახსენი. ხო, გახსენი. ბოლომდე. რას ხედავ? ოდა რასაც ხედავ, ჩაიდე გულიჯიბეში და მომიტანე კაცო. არ გეტევა? მაშინ გაზეთში გაახვიდე და წამოიდე. თქვენ მიზადებით ბატონო. ქვეგაი გამარჯობა შენი. უკაცრავად ვერ გავიგე? ქვეგაი რაჭული სალამ. თქვენის რაჭველი ხარ დაკითხვაზე რო დაგიბარეთ. დავბზანდით. აი ახლა თქვენი დაკითხვის ოკ შევადგეთ, უცებ კონკრეტულად უცებ. გასაგებია? ვერ გევიგე კაცო, უცებ თუ კონკრეტულად. რა არის ახლა გაუგებარი? უცებ კონკრეტულად უცებ სახელი. სახელი? ხო, სახელი. ვისი? ვისი და ჩემი.
ვის? რა ვიცი კაცო შენი სახელი. ჩემი არა, შენი სახელი. ჰა, ვითხარი. ჩემი სახელი. ო, შენი სახელი. ჯო, რა ბავშვობის თუ ახლანდელი. ახანდელი ბატონო, ახანდელი. ჰე, ვითხარი, უცებ. კარა, ჰე. ზედმეტი თუ ნამდვილი. ჯო, ნამდვილი პირადობაში რო გიწერია, სახელი ვითხარი, შენი პირადობის. ჰე, ჩქარა, უცებ. ვერ გევიგე კაცო, უცებ თუ ჩქარა. აი, ბატონო, ნელა იყოს, ოღონდ ვითხარი, სახელი ვითხარი, კაცი არ ხარ? სახელი. რა ჟუ, კაცო, მე შენ იღბლია ბორბას, კერგე თამაშები. სახელი ვითხარი, გარკვევი და კონკრეტულად. იკუნა რა სახელია შეგარს? რაჟიკუნა. რაჟიკუნა, კი ბატონო. რაჟიკუნა შენ გვარიც გეკდება, გვარიც, ჰე, კონკრეტულად. კონკრეტულად არ გამო. რა დავითარ? ორი გვარი მაქვს. ეგ როგორ? დედი ჩემის და მამის ჩემის. რომელიც გიდა? ჰე, მითხარი, გვარი მითხარი. დედი ჩემის ჯობი. კი ბატონო, ჰე, მითხარი, შენი დედის შენის გვარი მითხარი. რავა გილებასავით მეკითხები კაცო. აი, გვარი მითხარი, დედა შენის, კაცი, დიდი. გათხოვებამდე თუ მე. გათხოვების მერე, გათხოვების. ხო, მითხარი, ჰე. ხალიშვილობის თუ მე. შენ რო გაუჩდი, რატო გაუჩდი? ჰე, თქვი ახლა დედა შენის გვარი, თქვი. ორდენიძე. ჰე, მასე, შენ ხარ რაჟიკუნა ორდენიძე. კი ბატონო. აბა რაჟიკუნა ორდენიძე. მე-9 სართულიდან გადმოგაგდეს თუ გადმოხტი? მე-9 სართულიდან ესე იგი რო გადმოხტი. თუ გადმოგაგდეს? შეიძლება გადმამაგდეს ახლა, თუ გადმოხტი? შეიძლება გადმოხტი და თუ გადმოგაგდეს? მასალე კაცო ნუ მაბნევ ახლა მოყოლაში. კაი, როგორც არის, მე. ესე იგი მე-9 სართულიდან რო გადმოხტი. ხო. და მოუფრინა. კი ბატონო. ასე იგი და რომ მოუფრინა, ასე იგი მე-9 სართული. ესე იგი. ასე იგი ასტორი თუ ესე იგი. ესე იგი. კი ბატონო. ესე იგი რომ მოუფრინა მე-9 სართულიდან. რა კი? ასე იგი რომ მოუფრინა. დეცი. ახლა გადმოხტი კაცო და რა ბრადევეცემი კაცო, მასალე. ეჯო, რას დაფრინა, ამდე ხან დეცი ახლა, მე. ხო და მოუფრინა ვარ. კი ბატონო, დევიკეთ რომ მოფრინა. მოუფრინა ასე იგი მე-9 სართული. ხო, მე. და რომ მოუფრინავდა. ხო. რომ მოუფრინავ. შევიგე ბიჭო, მე. ხო და როგორ უსწორდი მერვე სართული. რაო? ამდე ხან მერვე სართულზე რაც აკეთებდი? რას ვაკეთებდი და მეზობელი გამევიდა და რაჟიკუნა არ ვიცი საით გაგიწევია, მაგრამ ღმერთმა ფეხი მოგიმართოს. თუ ხელიო. შეიძლება ხელი თქვა რა. თუ ფეხიო. შეიძლება ფეხი. თუ ხელიო. კიდო დამაბნიე კაცო. კაი, იფრინე, მე. და კვერო მოუფრინავ ასე. ხო. მოუფრინავ და როგორ უსწორდი მე-7 სართული. ხო. დაღლმა კი არ დაიყეფა. მერე შიშისგან ევედი მერვე. ჩამოდირო მეშინეში, კაცი არ ხარ, ჩამოდი მეშინეში ჩამოდირო. გაწმინდა კაცო შენი ხვეწნა, რო გამიარა შიშმა, ჩემევედი მე-7-ს. მე. ხო და რო ჩემევედი მე-7-ს. ხო. კიდო არ დაიყეფა. ისე ვევედი მერვეს, გამარამე. პროპკაში ხო არ ხარ მოყოლილი, ჩამოდი, გაცდი მე-7-ს, გაცდი ახლა. ხო, კაი, გავცდი. ხო, მე. გავცდი ასე იგი მე-7-ს და მოვიფრინავდა. როგორ უსწორდი მე-5 სართულს. მე-6 რატო გამომიტოვე? არ ველაპარაკებ. რატო? იმიტომ რომ სტრაფიკების ობიექტი არ შემიშვა, რაჭველები კვებას აფერხებს. რაფერას ლაპარაკობ, ისეთ უჭამსორი ყოფილა. ჰე, მე ხო დეცი და დამიწდი. აცალე კაცო, ასე უცებ რაფერდებეცემი რა გვი, ლარის კურსი კი არ ვარ. ამიჯო დეცი. ხო და კვერო რომელ სართულზე? გამიშელა და კაცო დეცი. რას გვია რომელ სართულზე ვარ, რამნიშნელო? ახლა ვდგები და თავიდან. არა, შენი ჭირიმე მე-5-ზე ვარ. ბატონო, მე-5-ზე. კი ბატონო, მე-5-ზე. ხო და როგორ უსწორდი ასე იგი მე-5 სართული. ჰა. გემევიდა ჩემი ძოლი. პასტი და ფურცელი, რაჟიკუნა მაიც უნდა დეცე და დამიწდებოდა. ანდერძი დამიწერეო. მოასწარი კაცო. ჰაერში რა მოვასწრებდი კაცო. ვერ მოვასწარ. აი, მე რო დეცი ხო დამიწდი. ხო და დევეცი. ჰა. არა არ დავმიწებულო. რატო ვითო? რატო და ბატუძე დევეცი. ბატუტი რა? რო დეცემი და ზევით რომ მიფრინო. ახლა ისევ ზევით მიფრინაო? ხო და კვერო ახლა ზევით მიფრინაო. და რომ მიფრინავ ზევით ახლა კვერო ზევით გოუსტორდი პადვალს. აბა მკითხე სახელი. სახელი.
ვის ჩემი თუ შენ შენი გათო ბავშვობის თუ ახლანდელი ახლანდელი ნამდვილი თუ ზედმეტი ზედმე აღარ მახსოვს უნდა გავფრინდე მეცა კაცო სამი ბრინავ სახი ბაძუა კაცო რაიშა დიდი მადლობა ბატონ ბიძინა მახარაძესა და დღევანდელი შოუს ყველა მონაწილეს. დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. როგორც ყოველთვის შევხვდებით შაბათს ტელეიმედზე ჩვენ შოუში.